მოგწევთ მუსიკალური ამბების გაზიარება ჩვენი მაყურებლებისთვის. 5 წლიანი პაუზის შემდეგ საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს უკვე გორი უმასპინძლებს. ისევ, რაც თავარია, მიზანი ქართული საგუნდო საშემსრულებლო ტრადიციების შენარჩუნება გახლავთ, განვითარება და რა თქმა უნდა პოპულარიზაცია. საგუნდო მუსიკის ტრადიციას გორში ძალიან დიდი ისტორია აქვს. ფესტივალი შალვამოსიძის სახელთან არის დაკავშირებული, რომელმაც საერთაშორისო აღიარებული ქალთა გორის ქალთა კამერული გუნდის შექმნას ჩაუყარა საფუძველი. საერთაშორისო ფესტივალი 30 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ღონისძიებას გორის გიორგი ერისთავის სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრი მასპინძლობს. ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ თეატრში დღეს ასეთი ხალხრავლობა 4 დღის განმავლობაში უდიდესი ზეიმიელით ჩვენს მაყურებელს სმენელს და მადლობა ყველას მოსვლისთვის, ხარდაჭერისთვის. მეც და ჩემი ბავშვების დღეს ვართ ძალიან ბედნიერები. წელს გვეყოლება ორი უცხოელი კოლექტივი, არაჩვეულებრივი გუნდი. ამ ფესტივალის ფარგლებში გაიხსნება ჩემი უსაყვარლესი მაესტრო შალვა მოსიძის ვარსკვლავი. ეს ფესტივალი არის ტრადიციული და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გაგრძელდება კვლავაც ეს ტრადიცია. მრავალი ასეთი პროექტი ჩვენს ქალაქს და საერთოდ ზოგადად საქართველოს ქალაქს.